საღამოს 19 საათი და 28 წუთია, ეს არის რადიო ფორტუნა, შაბათი დღეა და შესაბამისად თქვენ უსმენთ გადაცემას ჩემი კიბერნაცია, რომლის სტუმარი დღეს გახლავთ ჯგუფი შელბი, რომლის წევრებსაც მივესალმები, იოანე არაბული, რომელიც თქვენთვის ნაცნობი არა როგორც ამ ჯგუფის წევრი, არამედ როგორც ერთ-ერთი მუსიკალური შოუს ახალი ხმის მონაწილე. გამარჯობა. თუმცა სანამ ახალ ხმაში მივიდოდა იოანე, მანამდე ჰქონდა ეს ჯგუფი, ხო? შელბი, რომლის კლავიშიც ასევე არის ჩვენი სტუმარი. გიორგი, საღამოს მშვიდობის, დიდი მადლობა რომ მოხვედით. მე მინდა მომიყვეთ თქვენი ჯგუფის შესახებ. შელბი, როდის დაარსდა, რას უკრავთ, როგორ უკრავთ და როგორ ხართ საერთოდ, ვინ ხართ ამ ჯგუფში შემადგენლობითაც რომ დავიწყოთ მაგალითად. ან ჩვენი შემადგენლობა გიორგი წერეთელი, კლავიშნიკი, თონი კაუდიშელიძე სოლო გიტარა და თხელიძე ბას-გიტარისტი და უჩარჩოძე ბენდის იდეა დაიბადა, ანუ მიწის ქვეშ უკრავდით რამოდენიმე წევრი ჯგუფიდან ერთ წელს განმავლობაში და მე რაღაც მოგვინდა რომ უფრო მეტი ან ზევითავს ვიყავით და ანუ მიწის ქვეშა გადასასვლელებში უკრავდით? დიახ. და შემდეგ მოგვინდა რომ რაღაც ბენდი გავკეთებინა, მუსიკის სიმღერები ჩაგვეწერა და რაღაც უფრო ხალხს გაიგო ჩვენზე. ანუ ერთი მიწის ქვეშა გადასასვლელი ჰქონდათ, თავში დამოჩემებული თუ დადიოდით მოძრაობდით სხვადასხვა? არა, ჩვენ ჰქონდა პუშკინი, თავისუფლების დაბლა, პუშკინის კერის დაბლა, სამცხეთ ახლა რაღაც მაღაზიები ჩადგეს, ტურისტები. და ვეღარ უკრავენ ბიჭები. გიორგი, შენც უკრავდე? არა, არა, მე არ ვიცნობდი იმანამდე, ამათ როდესაც ჩაესახათ იმის შესახებ იდეა რომ ბენდი უნდა ჩამოყალიბონ, მე გავიცანი. და ნუ თავიდან როგორც ყოველთვის ცოტა რთული ამის დაწყება, ეს ბენდის შექმნა, ეს არ არის ეს მარტივი საქმე იქ შეწყობა, რავი, ბევრი ფაქტორია, რადგან არის დამოკიდებული წინსვლა და წინსვლა და ну нелнена нелнела да მოვახციე თაკამდე ასე ვთქვი. იქ ბევრი კურიოზი, ბევრი რაღაც იმენი. მაგალითად ჩვენი პირველი კონცერტი, რომელიც სულ რაღაც 3 რეპეტიციის მერე მოგვიწია. სადაუკარი. მერაბი არ ერქვა იმ კაც. ბატონმა მერაბმა შემოგთავაზა ბიტლს კლუბში დაუკარითო. ჯერ ნორმალოდ ერთმანეთსაც არ ვიცნობდით და არც თუ ისე კარგი კონცერტი გამოგვივიდა, მინდა ვთქვა. სად შეიძლება დღეს მოიპოვოს ახსრები? ანუ სად უნდა დაუკრა? მიწის ქვეშა გადასასვლელის არ დაუშვა. ანუ ელემენტარულზე საუბრობთ. ეს შეიძლება ჩვენ მე და ჩემი მეგობრები მსურავთ. ანუ კი, რა თქმა უნდა, იქ რაღაცა რაღაც ფულს ან ფულის გამო არ უკრავდით ჩვენ. ანუ იქ უფრო ეს ყო გადაცემებთან პატარები ვიყავით და გვიხაროდა რა, ყოველდღეა საძრო გუძებდი, აი მიხაროდა რომ ეხლა უნდა ჩავიდე და უკრა. და ფულ არ ვიცი, აი ფული როგორ უნდა ეშო, ალბათ იმიტომ რომ საქართველოს ანუ დისკის გაყიდვის ალბომების ჩაწერის და გაყიდვის კულტურა არ გვაქვს სამწუხაროდ. და არის ერთადერთი ბარებია, რომელიც ჩემი აზრით ააფუჭებს ანუ რაღაცნაირად მუსიკოს, ანუ თავისთავად ანუ თვითონ ანუ ის მართალი აღარ ხდება რა, ის გიტარისტ ვოკალისტ ვინც იქნება, ვინც ბარში მღერის, ხო? ანუ თბილისში ხარ რამდენი ბარია. ნუ ჩვენც ხანდახან ვღერი ვართ ხოლმე, ყველა ბენდი მღერის ბარში. ან და სისტემატიური ხასიათი, როცა ყოველ დღე ბარში უკრავ და ანუ რა არის მიზეზი რომ ძირითადად ქავერები აინტერესებს მომხმარებლებს თუ ის რომ მაინც ორიგინალურიც რომ იმღერო მაინც ფუჭდაია? აა გაფჭების მიზეზი რა არის? გაფჭების მიზეზი არის ბარი. ბარი, კი, ეჩვევა ძალიან ბარში დაკვრას და ის მიზანი რომელიც თავიდან ჩასახვისას ჰქონდა რომ აი რაღაცა თავისი შექმნას ჯგუფმა და რაღაც თავისი აკეთოს, თავისი მოღვაწეოს. ეს ნენელა იფარება იმით, რომ ბარებში დაკვრიც და ბოლომდე ძალიან ბევრი უფროსი თაობაც გვინახავს ჩვენ ხელებით და სადღაც შუაშიც, რომ აი ესე ბარში დიდხანს უკრავენ და თავიდან ყველა ამბობს, რომ აი თავიდან ესეთი მიზანი ჰქონდა, მაგრამ ესე დავხვით ბარში. ძირითადად რაც ვაკვირდები, კონცერტების დიდი ნაწილი არის უფასო და მომხმარებელი არ იხდის ფულს, ან თვითონ დამკვეთი თხოვს მუსიკოს ან ჯგუფს რომ იმღეროს უფასო ამ თქვენ კონცერტზე. ეს კულტურაც არ არის. და ხო და ან ძალიან ცუდია, ანუ Facebook-ზე ყოველდღე დაახლოებით 1-5 მესიჯი მაინც მომდის იმის შესახებ, რომ ან საქველმოქმედო ან საქველმოქმედო კონცერტია, ან ვიღაც აკეთებს ივენტს და ეს მისი პირველი ივენტია და აი რაღაც დავეხმაროთ რაღაც. ანუ საქველმოქმედო კონცერტებს რა თქმა უნდა ჩვენ ანუ უბრალოდ ენთუზიაზმის საკითხია, მაგრამ აი სულ ანუ 10-დან რომ 8 საქველმოქმედოა, ხო, ძნელია ძალიან და მე იმაზეც მიდიხარ რომ ანუ მაშინ დავიშალოთ ხო, ისთვის უკავ და ისთვის ხო, ანუ რეალურად კი მუსიკა ის არის, ანუ სულიერ
არ მუსიკის ავარი არც ის არის რომ ანუ სულიერი პონტია და იქ რაღაცა მატერიალური არა იქ როცა ფულიერეო უკვე რაღაცა განუყოფელი ნაწილია მაინც სხვა რაღაც ხდება მაგრამ ამ სახსრების ფინანსების გარშე არ არსებობს ფიზიკურად ბენდი სიცოცხლეა უკვე დამოკიდებული ამ ფინანსებზეც ელემენტარულად იქ ინსტრუმენტია რაღაც ჯეკია და ელემენტარული არის უკვე რა და ჟანრებში ტრიალებს და არის ეს ერთი კონკრეტული ჟანრი თუ რამდენიმე თუ სიმღერას გააჩნია ანუ გააჩნი განწყობას პირველში ანუ ეს კონკრეტ ანუ hard rock-ზე და რაღაც ანუ იმაზე არ ვარც რაღაცა ჩაც რაღაცები გვაკროვის ელემენტები თან დრაივიმეტი რაღაცა ფუტ ტემპი ან ის მოდი გააჩნი განწყობას რა განწყობაზე ვარ და ანუ როგორ მუსიკას წერ თქვენ რა გიყვარს ანუ რას უსმენთ ყველაზე ხშირად ანუ საკულტო ჯგუფები მუსიკოსები თუ ყავს გიორგი ეს არის აი როგორი თემა იცით ეს ყველა რო სხვადასხვა აი ძალიან დიდი განსხვავება წევრებს შორის აი მე მაგალითად ფონოს ართან დაკავშირებით რაც როცა რეკავს და ხმა ისმის გავიგეთ უკვე რა არქაივის სიმღერა ხო შენ ტელეფონის არის არა კი არქაივის სიმღერა მაგრამ ანუ მე მაგალითად ბავშვობიდან ძალიან მიყვარს კლასიკა და მძიმე როკიც სხვა წევრები უფრო ნუ ბლუზზე არიან და არც თუ ისე მძიმე როკზე. ანუ განსხვავება ძალიან დიდია ჩვენ შორის გემოვნებებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ანუ საკულტო ჯგუფი ხო? აა ეგრე არა. არა? არა, მაგრამ ისა მყავს საყვარელი კომპოზიტორი მყავს ბევრი. მაგრამ ძირთად უფრო კლასიკოსებისგან, იმიტომ რახმანინოვი, ლისტი, შოპენი. Ну, ყველაზე მეტად ალბათ უფრო რახმანინოვი და მეორე ადგილზე ლისტი ხო? და ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად ვახერხებთ ამ ყველაფრის სინთეზს, ანუ არ გვიქმის ეს არანაირი პრობლემას ჯგუფში. მოიცი, შენ კიდე მითხარ, რომ კლასიკური მუსიკის სინთეზია შელბის მუსიკაში. არა, შეიძლება სინთეზი თვითონ მუსიკის არ იყოს, მაგრამ რაღაც ელემენტი იყოს, აი მუსიკის დაწერა რო ხდება, იმ მომენტში შეიძლება ვიღაცამ სხვა იდეა შემოგთავაზოს და აი სიტყვაზე ჩემგან წავიდეს რაღაც კლასიკური ელემენტი და მოიწონოს ყველა დანარჩენმა წევრმა ეს. ჩაჯდება ეს ელემენტი ვიღაცა ბლუზის ელემენტს ჩასვამს და ეს ყველაფერი კარგად ხდება, ანუ ერთმანეთთან პრობლემა არ გვექმნება ამით და თვითონ შემოქმედებაშიც მე მგონი უფრო მრავალფეროვანი ხდება შენი შემოქმედებაც ამით და პირიქით კარგია ეს ყველაფერი. ივანე შენ? მე სიმართლე გითხრა რაღაცა როგორ ვარ? ცერაღ ძიებაში ვარ სულ ანუ შეიძლება მოუსმინო რაღაცა ბლუზ და აი მეორე დღეს მაგალითად მიყვარს ან ლონდონის დიჯეებს უსმენ ხოლმე ონლაინში არის ან ტექნო ან იქ იმდენ ან ბევრ რაღაცას პოულობ მე მინდა კითხო ანუ სიმღერები თქვი რომ გვაქვს ძალიან ბევრი განსხვავებული ჟანრებით და ასე შემდეგ სად შეიძლება მათი მოსმენა როგორ შეიძლება ვიპოვნოთ მოუსმინოთ უფასოდ ფასის გადახდით და ასე ფანხის გადახდით და უფასოდ ან Facebook-ზე საერთ მენდი ანუ რო ჩამო პირველ სიმღერა ჩავწერეთ ანუ რაღაც ისეთ დიდი შორს მიმავალი გეგმები არ ქონდა მაგრამ ან Facebook-ს გავა ისეთ გვერდით და შეგვიძლია ნახოთ ესე Facebook-ом დახრილი ხაზი და Shelby Band Georgia და არ ვიცი რა ფუცებ შემოვიდა ხალხი თუ გაიზარდა ლაიქები გადმოწერები მოსმენები და ჩვენც რაღაც ძალიან დიდი სტიმული მოგვეცა რა ამით. სხვა პლატფორმებს თუ იყენებთ YouTube-ი, SoundCloud-ი? YouTube-ი გვაქვს, ან SoundCloud-ი მიმული და Reverb Nation, აი ის ბენდის ვისაც ყავს, ან ყველა მით Facebook-ზე ცნობილი საიტია ბენდების ანუ მაგ საიტს მას ანუ promoting system-ა. Last FM-ი iTunes-ი მაგალითად რამდენიმე თქვენი ტრეკი რომ დადოთ iTunes-ზე. აი ეს მუშაობს კი ფიქრია. აჰა. აჯერ მუშაობთ ან ალბომი საალბომით არ გვაქვს იმდენი სიმღერა ჩაწერილი ახლა. ან ფიზიკურად გვაქვს დაგროული სიმღერები მაგას იმდენი რომ დაახლოებით 800 სიმღერა რომ მოუკრათ თავი. სულ ცოტა ხანში გვექნება და მე რეშემ რა თქმა უნდა ვიფიქრებ აი ეს. ანუ გინდათ ბეჭდური ალბომი? თუ იქნება ეს მხოლოდ ინტერნეტ ალბომი რომელიც მხოლოდ არა ფიზიკურიც ვერსია ბეჭდური გინდათ? აქვს რაიმე ტიპის პერსპექტივა გარდა ხარჯისა? იცი რა არ ვიცი ბეჭდური ალბათ უფრო საქართველოს სიმბოლურად თუ მაგრამ ინტერესებს თუ გაქვს დაუშვათ რაღაც ტიპის აქტივობები რომელიც ემსახურება იმას რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ ჰქონდეთ კონცერტები თუნდაც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში სადაც ძალიან პოპულარულია სხვა შორის საცხალი მუსიკა და ისე ან თუნდაც ბაქოში ერევანში
ანუ თურქეთში როგორც ან თბილისთანაც მიდიან ბენდები ოღონდ სამუშაოთ, ანუ ეგრე არ ვაპირებთ ახლოს. მაგრამ სწორედ მაღაზე მუშაობ. თურქეთი მუსიკის მოყვარულებისთვის ნამდვილი მექაა, რაც კონცერტები სტამბულში იმართება, ცხოვრება მოწინდება. ეხლა პინფლოიდის კონცერტია. ვოლი. არა, ხოლო დეფეშ მოუდის, რადიო დეფტის, სვანსის, სასწაულებსა. მადლობა გიხდით იმისთვის, რომ მოხვედით, ივანე არაბული და გიორგი წერეთელი, ხო? დიდი მადლობა. იყვნენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები, ეს იყო ჯგუფი შელბი, რომელსაც უსმენთ ფორტუნას ეთერში, მე გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ, ბედნიერ საღამოს უფრო სწორად შევხვდებით ერთმანეთს, მომდევნო შაბათს, ეს იყო გადაცემა ჩემი კიბერნაცია, დროებით.